ომის დაწყებიდან 3 წელი გავიდა და ჩვენ ხედავთ, რომ უკრაინელი მოსახლეობა ცხოვრობს დიდი ნაწილი უკვე მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში, მათ შორის საქართველოს მასპინძლობს დაახლოებით 29000 უკრაინელს, რომლებიც ამ ეტაპზე საქართველოში ცხოვრობენ. და ჩვენი პროექტი სწორედ შეეხება ამ ადამიანების დახმარებას, უკრაინელი ტოლობების დახმარებას და ვზრუნავთ იმაზე, რომ ამ ადამიანებს ჰქონდეთ ცნობა სოციალურ და ეკონომიკურ სერვისებზე საქართველოში და ასე ვთქვათ, თავი იგრძნონ როგორც საკუთარ სახლში. რამდენადაც ეს შესაძლებელია. სწორედ ამიტომ გაგვიჩნდა გაეროს განვითარების პროგრამას იდეა, რომ 2023 წელს დაგვიარსებინა უკრაინული სახლი თბილისში და ესეთი სივრცე გავხსენით და გუშინ ამ სივრცეში შევიკრიბეთ არა მარტო იმიტომ, რომ უკრაინელ თემ საქართველოში ესაუბრა მაგალითად ომზე და ესაუბრა მათ ცხოვრებაზე, არამედ ასევე რომ განგვეხილა თუ რას მიაღწია უკრაინულმა სახლმა ამ პერიოდის განმავლობაში. და პრინციპში ჩვენ ძალიან ამაყები ვართ იმითი, რომ უკრაინულმა სახლმა შეძლო და ყავს დაახლოებით 5000-მდე ბენეფიციარი ამ პერიოდის განმავლობაში და ეს არის სივრცე, სადაც უკრაინელი მოსახლეობა საქართველოში იღებს გარკვეულ სოციალურ და ეკონომიკურ და კულტურულ სერვისებს, იმართება გარკვეული ღონისძიებები ამ სივრცეში, რაც ხელს უწყობს ამ თემის ინტეგრაციას საქართველოში, მათ სთავაზობს გარკვეულ უფასო გაკვეთილებს, შეიძლება იყოს ეს ენის კურსები მაგალითად, ან მაგალითად იყოს ფსიქოლოგის სერვისი. და გარდა ამისა, რაც მთავარია, ეს არის სივრცე ყველასათვის, ეს არის სივრცე, რომლის სარგებლობაც შეუძლია ნებისმიერ უკრაინულ ორგანიზაციას და უკრაინულ სათემო ინიციატივას საქართველოში, რომელიც მუშაობს უკრაინელ ტოლთა უფლებებზე ჩვენს ქვეყანაში. აი კონცეფცია უფრო დეტალურად რომ გაგვაცნოთ, რა კრიტერიუმებია იმისთვის საჭირო, რომ უკრაინულ სახლში შეძლოს უკრაინელმა ლტოლვილმა გაწევრიანება, თქვენ თქვით, რომ 29000-მდე უკრაინელია ლტოლვილი საქართველოში და 5000-ია თქვენი ბენეფიციარი. რა პრინციპით ხდება თქვენთან გაწევრიანება და როგორ ხდება, ვთქვათ, მათთვის სხვადასხვა საკითხზე ინფორმაციის მიწოდება, ეს არის რაღაც სისტემატიური შეხვედრები ამ ადამიანებთან, აცნობთ, სად შეუძლიათ, ვთქვათ, მიიღონ გარკვეული სახის დახმარება, ჩაერთონ გარკვეულ აქტივობებში, ეს პროცესი რომ უფრო დეტალურად მოგვიყვეთ. პრინციპში უკრაინული სახლი არის ყველა უკრაინელი ტოლულისთვის ღია და უკრაინელი ტოლულები არ ცხოვრობენ მარტო თბილისში, საქართველოს მასშტაბით, ასევე საკმაოდ დიდი კონცენტრაციაა ბათუმშიც, ხომ? შესაბამისად, ეს 5000 ბენეფიციარი, 5000-მდე ბენეფიციარი საკმაოდ კარგი რაოდენობის რიცხვია, იმის გათვალისწინებით, რომ საუბარი აქვს ძირითადად მხოლოდ თბილისის სეგმენტზე. უკრაინულ სახლს მართავს უკრაინელი თემის მიერ დაარსებული არასამთავრობო ორგანიზაცია, ქართულ-უკრაინული პლატფორმა და აი ამ პლატფორმას გააჩნია საკუთარი სოციალური არხები, სხვადასხვა სოციალური არხების მეშვეობით ის აგზავნის შესაბამის კომუნიკაციას უკრაინული თემის წარმომადგენლებისთვის საქართველოში და ასეც ცდილობს, რომ მისი სერვისების შესახებ გაიგოს რაც შეიძლება ბევრმა უკრაინელმა საქართველოში. ასევე იმის გათვალისწინებით, რომ მარტო თბილისში არ არის კონცენტრირებული უკრაინული თემის მოსახლეობა და უახლესი ინფორმაციით პრინციპში ბათუმში უფრო მეტია ამ ეტაპზე, გაეროს განვითარების პროგრამა ასევე აპირებს, რომ უკრაინული სახლი გახსნას ბათუმში, ესეთი სურვილი გვაქვს ჩვენ და იმედია ამას შევძლებთ მომდევნო თვეებში. ეს ხორციელდება გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტროს მხარდაჭერით, რომელიც მხარს უჭერს უკრაინელ ტოლთა უფლებებს ბევრ ქვეყანაში, მათ შორის საქართველოში და სწორედ მათი მხარდაჭერითვე მოხერხდა თბილისში არსებული უკრაინული სახლის გახსნა. ეს არის მხოლოდ ნაწილი იმ დიდი პროგრამისა, რომელსაც გაეროს განვითარების პროგრამა ახორციელებს გერმანიის მთავრობის ხელშეწყობით უკრაინელი ტოლულების მხარდასაჭერად საქართველოში. თქვენ ახსენეთ გარკვეული აქტივობები, რითიც შეუძლიათ რომ ისარგებლონ ბენეფიციარებმა უკრაინული სახლის ფარგლებში. რა არის ყველაზე ესეთი პოპულარული აქტივობა, ყველაზე პოპულარული მიმართულება, რითიც განსაკუთრებით აქტიურად სარგებლობენ უკრაინელი ლტოლვილები და განსაკუთრებით საჭიროებენ ამ ეტაპზე? იცით სხვადასხვა გამოკითხვები რაც ტარდება უკრაინულ მოსახლეობაში, რა თქმა უნდა ნებისმიერი ლტოლვის შემთხვევაში ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა არის ეკონომიკური რესურსი, როდესაც სხვა ქვეყანაში გადადიხარ, ხომ? და მეორე გამოწვევა არის კულტურული ინტეგრაცია. მაგალითად უკრაინელების შემთხვევაში დიდი გამოწვევაა ენა. რა თქმა უნდა ქართული ენა ძალიან რთულია სასწავლად, შედარებით მარტივია უკრაინული ბავშვებისთვის, ვინაიდან ისინი მცირეწლოვნები არიან და მაგალითად ვისაც უფრო მეტი აქტიური ურთიერთობა აქვს ქართულ ბავშვებთან, მაგრამ დასრულების
მცხოვრებისთვის ეს არის რთული. ანუ კულტურული გამოწვევები, ენობრივი გამოწვევები, ეს ასევე გადაითარგმნება იმაში, რომ მათთვის რთული არის სამსახურის შოვნაც, ენის გამოწვევის გამო. ამიტომ ზოგადად თემში ერთ-ერთი მოთხოვნადი იყო თვითდასაქმების მიმართულება, რაც ნიშნავს მცირე ბიზნესის წამოწყებას. და ამიტომ ჩვენ გაეროს განვითარების პროგრამამ გადავწყვიტეთ, რომ ხარი დაუჭიროთ მცირე ბიზნესის განვითარებას უკრაინელი ტოლულების მიერ. ეს ინიციატივა არის პარალელური უკრაინის სახლისა, რომელიც კონცენტრირდება უფრო კულტურულ თემებზე, მაგალითად უკრაინული სახლის თავაზობს ენის კურსებს უკრაინელებს, მაგრამ გარდა ამისა გაეროს განვითარების პროგრამა KR კავკასიასთან ერთად ვახორციელებთ ასევე ბიზნეს პროექტს უკრაინელი ტოლულებისთვის. ეს პროექტი ხორციელდება გერმანიის მთავრობის ხარდაჭერით და 2023 და 24 წლების განმავლობაში, მაგალითად ჩვენ დავაფუძნეთ 39 უკრაინული მცირე ბიზნესი. ეს მიმართულებები არის განსაკუთრებით ჭარბად ამ ბიზნესებში. სხვადასხვა მიმართულება არის დაწყებული მცირე კვებითი მრეწველობიდან დამთავრებული სილამაზის სალონებით ან სოფლის მეურნეობის მცირე პროექტებით. ეს ბიზნესები მოიცავს საქართველოს მთელ ტერიტორიას, პრინციპში თბილისს, ბათუმს, მაგრამ ასევე უფრო მცირე ქალაქებსა და დაბებს. და ფაქტიურად ერთი წლის თავზე უმეტესობა ამ ბიზნესებისა მუშაობს, არათუ მუშაობს, მათ აქვთ საშუალო მოგების მაჩვენებელი 40%-იანი, რაც საკმაოდ დიდი ნიშნულია ასეთ დროს. და ფაქტიურად არიან წარმატებული მცირე მეწარმეები და ეს გვაჩვენებს ჩვენ რომ ზოგადად როდესაც ტოლულები ახალ ქვეყანაში მიდიან ხშირად არის ხოლმე ესეთი საუბარი რომ ის ტვირთად აწვევა მაგალითად იმ საზოგადოებას რომელიც იღებს ხომ ტოლულებს მაგრამ ეს მაგალითი გვაჩვენებს რომ არათუ ტვირთად აწვევიან მათ შეუძლიათ საკუთარი კონტრიბუციაც განახორციელონ საზოგადოებაში ხომ ეს ბიზნესები რომლებიც ტოლულების მიერ არის დაარსებული ისინი იხდიან გადასახადებს მაგრამ გარდა ამისა ისინი ასაქმებენ ადამიანებს 80-ზე მეტი ადამიანი ყავს დასაქმებული ამ 39 უკრაინელ ტოლულთა ბიზნესს, რომელიც ჩვენი დახმარებით გაიხსნა. მათ შორის არიან უკრაინელებიც და ქართველებიც? ძირითადი სეგმენტი არიან თვითონ უკრაინელები და ამით ხდება თვითონ უკრაინული თემის გაძლიერება, მაგრამ ასევე არიან მცირე რაოდენობით ქართველებიც. ლევან გუშინდელ დღეზე მინდა კიდევ ერთხელ გკითხოთ, რადგან თქვენ ხართ დღეს ჩვენი სტუმარი, მინდა რომ იმ ადამიანების სათქმელი გადმოგცეთ, ვინც ისარგებლა და ვინც სარგებლობს უკრაინული სახლის სხვადასხვა სერვისით. რა იყო მათი მთავარი, არ ვიცი, სათქმელი, რაც მათ უნდოდათ რომ გადმოეცათ ომის 3 წლის თავზე გუშინ? პირველ რიგში მაყოფილები არიან ამ უკრაინული სახლის მომსახურებით და რა არის ის მთავარი გამოწვევები, რაც დღემდე დგას მათ წინაშე? პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ისინი არიან მადლიერები იმ ხარდაჭერით, რაც ქართულმა ხალხმა გამოიჩინა უკრაინელი ხალხის მიმართ, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, გამოწვევები ნებისმიერ შემთხვევაში არის, როდესაც საუბარია ტოლულებზე, როდესაც ომის გამო გიწევს ქვეყნის და საცხოვრებელი ადგილის შეცვლა, მაგრამ ეს 29000 დაახლოებით 29000 ადამიანი, რომელიც დღეს საქართველოში იმყოფება, ისინი არიან მადლიერები იმ ხარდაჭერით, რაც ქართულმა ხალხმა გამოუცხადა მათ და ისინი ნამდვილად გრძნობენ ამ ხარდაჭერას და ბევრი მათგანი მიუხედავად იმისა, რომ სიტყვაზე მათ შეეძლოთ სხვა ქვეყანა აერჩიათ, თუნდაც ევროპული ქვეყანა საცხოვრებლად აერჩიეს საქართველოს სწორედ აი ამ ხარდაჭერის გამო. რა თქმა უნდა, გამოწვევები რჩება გამოწვევები არის სხვადასხვა პირველ რიგში რა თქმა უნდა ეკონომიკური გამოწვევები არსებობს ხომ ბევრი მათგანი დამოკიდებულია ისევ ჰუმანიტარული ორგანიზაციის დახმარებაზე ამიტომ არის მოთხოვნა უფრო მეტ სამუშაო ადგილზე არის მოთხოვნა იმაზე რომ ქართულმა ბიზნესმა მოახერხოს მათი დასაქმება არის მოთხოვნა იმაზე რომ მეტი გრანტი არსებობდეს ბიზნესისთვის რომ მათ შეძლონ მცირე მეწარმეობის წამოწყება არის მოთხოვნა იმაზე რომ არსებობდეს მეტი კულტურული ღონისძიებები, რომ ამ კულტურული ღონისძიებებით უკეთ მოხერხდეს მათი ინტეგრაცია საქართველოში. და რა თქმა უნდა, ისინი იმედოვნებენ, რომ ომი დასრულდება ღირსეულად და შეძლებენ გრძელვადიან მშვიდობაში ცხოვრებას.